მადლობა გადაუხადოთ, რომ ეს არ არის ერთადერთი ის მართულება. პირველ რიგში მინდა პედაგოგებს მიულოცო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან კონკურსში მიიღეს მონაწილეობა. პრაქტიკულად მათი მეშვეობით შეიქმნა კიდევ რამდენიმე ახალი საგანმანათლებლო რესურსი, რომელშიდაც მათ გამოიყენეს თანამედროვე ტექნოლოგიები და ეს არის უბრალოდ ის ხაზი, რომლის მხარდაჭერასაც ჩვენ ვახდენთ და ვაპირებთ, რომ მომავალშიც მოვახდინოთ. და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომლის ფარგლებშიც გვყავს დღეს ასევე რამდენიმე მასწავლებელი გამარჯვებული, ისინი გაემგზავრებიან უკვე საზღვარგარეთ და მონაწილეობას მიიღებენ მსოფლიო მასწავლებელთა ფორუმში, კონგრესში, სადაც 300 მასწავლებელთან ერთად ჩვენი ქართველი მოწინავე მასწავლებლებიც იქნებიან წარმოდგენილი. ჩატარდა მასწავლებლების ორი კონკურსი, ერთი გახლდათ საუკეთესო მასწავლებლის გამოსავლენად, ხოლო მეორე ეგრეთ წოდებული მიქსატონი, რომლის ფარგლებშიც პედაგოგებმა წარმოადგინეს სხვადასხვა ინოვაციური პროექტები. პირველი კონკურსის ფარგლებში გამოვლინდა ორი მასწავლებელი, რომელიც გაემგზავრება ქალაქ ბუდაპეშტში განათლების მსოფლიო ფორუმზე. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა იქნება ეს მასწავლებლებისთვის, მიიღონ ახალი გამოცდილება, გაუზიარონ თავიანთი გამოცდილება კოლეგებს, ვინაიდან 300-მდე მასწავლებელი იქნება წარმოდგენილი ამ ფორუმზე სხვადასხვა ქვეყნიდან. ამასთანავე გაივლიან ტრენინგებს, წარადგენენ და მოამზადებენ საკუთარ პროექტებს, რომელსაც შემდგომ უკვე დაბრუნებისას თავთავიანთ სკოლებში დანერგავენ. აი ამ კომპანიასთან უკვე 3 წელია ჭიდოდ თანამშრომლობ და ამ თანამშრომლობის შედეგად საკმაოდ აღმოჩნდა ჩემი პროფესიონალები, რაც ხელს მიწყობს იმაში, რომ მასწავლებლებს შევთავაზო თანამედროვე ტექნოლოგიებით განვითარებული და გამდიდრებული საგაკვეთილო პროცესი, გამოვიყენო თანამედროვე მიდგომები, აქტივობები, რაც მიხედვით იმაში, რომ სასწავლო პროცესი უფრო საინტერესო და სახალისო წარმართო. პირველად მე ამ კონკურსში მონაწილეობა მივიღე 2013 წელს და საკონკურსო გაგზავნილი მქონდა ჩემი ერთ-ერთი სასწავლო პროექტი, რომელიც ბავშვებმა გააკეთეს და ეს პროექტი იყო დედოფლის წყარო და იმავე წელს მქონდა ბედნიერება, რომ დასახელებულიყავი აი ამ კონკურსის შედეგად მსოფლიოს საუკეთესო მასწავლებელთა შორის მომენტჭა ინოვატორ ექსპერტ მასწავლებლის სტატუსი და ამ სტატუსით მე გახდით 2014 წელს ბარსელონაში გამართულ განათლების მსოფლიო ფორუმზე, სადაც მივიღე უდიდესი გამოცდილება, გავეცანი უამრავ მასწავლებლის ნამუშევარს, მათი მუშაობის სტილს, მეთოდებს, შემდეგ ჩამოსული შემდეგ ჩემს სკოლაში გავეცანი ეს მასწავლებლებს და ვცდილობთ ჩვენც ფეხი აუწყოთ თანამედროვე მიდგომებს სწავლებაში. უკვე მესამე წელია ზედიზე მინიჭება ეს სტატუსი, ექსპერტ მასწავლებლის სტატუსი. მეც გავაგზავნე ერთ-ერთ ჩემი ასეთი რესურსი ნაცვალსახელი, ყველა ქვეყნიდან სამი გამარჯვებული უნდა დასახელებულიყო და ჩემზე საბედნიეროდ აი ამ ჩემმა ნაცვალსახელმა გაიმარჯვა და საქართველოში დაიკავა პირველი ადგილი. ამ კონკურსში პირველი ადგილს დაკავების შედეგად მთელ სკოლას ჩამოტანა მშვენიერი პრიზი. ეს არის ერთწლიანი ლიცენზია Microsoft-ის ძალიან კარგი პროგრამის გამოყენების.